უბერავს ქარი ცხელი ხოშაკიანი ცეცხლი გიზგიზებს მეიდანზე რკინის მარცხები მაშები შამფურები ლურსნიცავსე თვაბები ბარები და სპილენძის მიტრა თავსარქმელი გიზგიზებენ ცეცხლში ჩალაგებული ხალხით გაჭედილა მეიდანი სპარსელნი ქართველნი სომეხნი ჩერქეზნი იტალიელი და პორტუგალიელი კათოლიკები სიონერები გამოდის ქეთევან დედოფალი თეთრი ქათიქათა კაპი ჩემოსებს მარჯვნი და მარცხნი მოაცილებენ წითელ ხალათიანი ჯალათი ზეცეცხლის თავზე შეაყენეს დედოფალი ჯალათებმა დედოფალი მისი ამალა ისფაჰანი და საგანგებო წარმოგზავნილი დივა მეგივა ხოლდება ქეთევანს და ერთხელ კიდევ აუწყებს კრძალვით და თითქოს მუტარით უკვე თუ დედოფალი აღიარებს მაჰმადის რჯულს შაჰიმას ცოლად შეითავს და ახასებს თვალარი საჩუქრითა და პატივით ხოლო უკვე თუ იქ უარს აღყოფს ხელმწიფის თხოვნას იგი აღესრულება უსასტიკესით ანჯოაწამებით ქეთევანი ისევ სული სიმშვიდით და სიმკიცით არჩია სიკვდილი ქრისტესათვის და ცნობიერებას შესას შეანთავდა ქრისტეს რჯული და მას ცხოვარი შესპეტა კრწმენას ედგა დარაჯა ლაჟვარდზეცაში ცისტატნობიდე შენი ვარსკვლავი თვალებს ხუჭამდე ანგელოსები და სლინოსნი ცისკრის საუფლოს გზას კიკვალავდა უკანასკნელა თვალსაც სიაკში მუხრანის ველიც გეჩვენებოდა ალბათ ტიროდნე ჩვენი ვარსები ცხარო და კორდი იმდუღრებოდა
ამაზათი ხო ეს და რა შეიძლება მე შემოიფარგლები იქიდან
ეს კულტურის სახლი, ასე ცნობილი შენარჩუნებული, დამუდიდესი დამსახურება ქალბატონ მანანაძე, უდიდესი დამსახურება ბატონ გოჩაძე და ამ ყველაფერს ჭირდება, გაცხოლა ჭირდება ამ ყველაფერს, დანახვა ჭირდება ამ ყველაფერს, დაფასება ჭირდება ამ ყველაფერს. ეს ქალბატონი ენერგიულად უძღვება ყველაფერს და ყველაფერს აკეთებს ისე ამაზად, როგორც ქეთევანი სულს უნდა. როგორც ყველა მართმადიდებელი ადამიანი სულს უნდა, გეფერებათ ყველას, გვეფერება ყველას და დავაფასო და დავინახოთ ეს ყველაფერი. გუგუნდებდეს ხმა. მიმოხასა და მიმეოსი. ეს გვირთა ჩვენთა არის სიმღერა. საქართველოსი მრავალ ჟამიე